დიდი მადლობა რომ გვიმასპინეთ. Let's თქვენ ოფისში. პირველ რიგში აუცილებლად უნდა შევეხოთ სარეკლამო რგოლს თქვენსას, რომელიც პარტიის რგოლს, რომელიც არის აბსოლუტურად განსხვავებული ყველასგან. თვითონ რგოლის რაღაცა მიმართულება დაახლოებით რაც მენახი ისეთი იყო, რომ აი მთავარია ხალხი შინაგანად უფრო მეტად იყოს თავისუფალი, იმიტომ რომ იქ რაღაც სტერეოტიპების მსხვერპლზეც იყო ძალიან ბევრი მესიჯი რაღაცა გათავისუფლებაზე, ასე ვთქვათ, პიროვნულზე და ეს მინდოდა რომ მეკითხა, რომ რამდენად მზად არის ქართველი ხალხი ასეთი მნიშვნელოვანი ამბის. ხალხი ყოველთვის მზად არის ყველა დროს, ასე მგონია ხალხზე რაღაცის გადაბრუნება არა მგონია იმას პოლიტიკოსის მე რაღაც ისეთ შეთავაზება დამრჩა რომ 4 წლის წინ არჩევნებზე მისვლისას ელოდებოდნენ რომ ჰაერიდან ჩამოწიოდა ტომრები და მესიის მოლოდინი გვაქვს ხოლმე. 4 წლის წინ სიტუაცია 4 წლის წინ აქ იყო პრაქტიკულად პოლიტიკური არმაგედონი შეიძლება ასე ითქვას. თუ არის კიდე რაღაცა პოლიტიკურ სფეროში რამაც შეიძლება თქვენი გაკვირვება გამოიწვიოს თუ გიქვეთ რამე. ეს ხო ნახეთ ამდენი რაღაცა ყველაფერი. არის ხოლმე რაღაცები რაც გაკვირვება. სიახლე რაღაც ასეთი რადიკალური არა მე უფრო მეტად ისიფის ხოლმე ერთეიგვე შეესწორებს რატო უშვებს ყველა ხელისუფლებას. ამას ვერ ვიგებ მართალი გითხრა თუ წეს უკვე გავლენილი გვაქვს ნანახი გვაქვს. სად რა გაქვთ განთავსებული და როგორ? ბიბლიოთეკაში სადაც შეხვედრები გვაქვს ხოლმე ძირითადად და გეუბნები. აი ამას მისაღები შეგვიძლია დავარქვა. რუკა ის კაბინეტში ვიყავით. ეს რუკა მოკად გაკრული სადაც ეს საარჩევნო უბნები და ულქებია და ვიცოდეთ რომ სად რას ისთან ვიყავით, როგორ ვიყავით? კარდაკარ სიარული ძალიან აქტუალური გახდა ცნობილი პოლიტიკოსების მხრიდან. ეს არის ეს ტენდენცია. ხო, თუ არის, კი არის, მარტო ეს ცნობილი მეთოდია ეს. აქ ამ ველოსიპედს არ ვიყავით. ხო, ანუ ამბობენ რომ ბოლო პერიოდში გახდა ის აქტუალური, რომ ის სახეები ვისაც ხშირად ტელეეთერში ხედავდა, ხალხმა საჩვენო ტექნოლოგია რომ ეს ჯობია. უშუალოდ მიდიხარ ამორჩეველი და სახში რომ მიდიხარ უკაგუნებ კირებს და ხარ ნაცრომ სახეს ხედავს, როგორ ეფექტი ეფექტი არის, კი. აქტარი კრეატიული ჯგუფი რომელიც მუდმივად საქართველოს ეს ხალხი კი ნამდვილად აი გამარჯობა გასაკითხს განიხილავთ ახლა შეგიძლიათ გითხრათ გამარჯობა ბატონო დავითი გამიხედავთ საქმეებს საკრებულოში საკრებულოში გაკეთებული საქმე და ჩვენ ვიტყოდ რომ არ არჩევებზე ხალხი ვაი საქმეში მოხვდა დილამშვიდობისა თუ თქვენ ახლა გადმორთეთ. ეს გახლავთ იმედის დილა რუბრიკა არჩევნები 2016 და საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წევრი ბატონი დავით ზურაბიშვილი არის ჩვენი სტუმარი დილამშვიდობისა. მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? ვანდობთ კარგად. ზათხარ თუ არა რომ გავცეთ პასუხი 8 წუთში, რაც შეიძლება მეც შეკითხოს. აუ შევეცდები. რეკორდი გვაქვს 81 არის და აი ნახოთ დღეს როგორ ვიქნებით. დავიწყეთ. დაკარგული ტერიტორიები ვერ დაბრუნდება თუ? ვერ დაბრუნებთ დაკარგულ ადამიანებს, ვინც ამ ტერიტორიაზე ცხოვრობენ. ამ მომრჩევლისგან მოვითმენ ყველაფერს გარდა. ყველაფერს მოვითმენ. სუბუქი ნარკოტიკების შესახებ კანონი. მე მგონი საერთ ნარკოტიკის მოხმარებაზე არ უნდა იჯებოდეს საერთარნაირს. ნებისმიერი ახალგაზრდისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია. მგონი. ჩემს კარიერაში ყველაზე მეტად დამამახსოვრდა. არა მაგ ასეთი მომენტი, რაღაც ერთი განსაკუთრებული. სიტყვის თავისუფლება დღეს. სიტყვის თავისუფლება დღესაც გუშინაც და ყველაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც ყია ადამიანის უფლებები. თბილისის გარდა ვიცხოვრებდი. აი, ნიუ-იორკში ალბათ. ქალაქი რომელიც ყველაზე მეტად დამახსოვრდა. ვენეცია. საქართველო და ევროპა დღეს. სასურველია რომ საქართველოს სრულფერვიანად გახდეს ევროპის ნაწილი, რაც ისედაც არის კულტურულად და ისტორიულად. ყველაზე კარგი რჩევა რომელიც მომცეს. ალეს კარგი ჩევა რომელიც მომწეს იყო რომ უნდა იყო ის ვინც ხარ და არ უნდა ეცადო ითამაშო უფრო მაგარი ტიპი. სამართლიანობის აღდგენა ჩემთვის ნიშნავს. სამართლიანობის აღდგენა არის სამართლიანობის აღდგენა, რაღაცა რომ შეიძლება დაირღვა და მე რო აღდგა. თავისთავად რაღაცა როგორც ეხლა იყერებენ ამ ტერმინს მაინც ამეთ წარმოწოს ეს. საქართველოსი უფრო მეტად უნდა დააფასონ. ის რაც დასაფასებელი დამოუკიდებელი აზროვნება ალბათ და საიდუმლო რომელსაც საიდუმლო რომელსაც პოლიტიკოსები არასოდეს გვიმხელენ. აი, ყველა თავისებურად აქ. ამომრჩეველთან შეხვედრამდე? ამომრჩეველთან შეხვედრამდე ემზადები ამომრჩეველთან შეხვედრისთვის. იყო საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავს. იყო საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავს, იყო საქართველოს პირველი პირი, წარმოადგენ ქვეყანას მსოფლიოში. მთავრობის მთავარი ვალდებულება. მთავრობის მთავარი ვალდებულება არის რაც ყველა მთავრობის ქვეყნის მართვა და კარგად მართვა ეფექტურად და დაცვა იმ უფლებებს და თავისუფლებებს რაც
კანონით არის გათვალისწინებული. სიტყვა, რომელსაც ამოვიღებდი ლექსიკონიდან. აი, არ არის მეორე ასეთი სიტყვა. იყოს რამე. პოლიტიკოს რელიგიის მიმართ უნდა კონდეს. გაჩნიათ, მე მგონი ტოლერანტი უნდა იყოს მაქსიმალურად. ზოგი მორწმუნეა, ზოგი არ არის, ამიტომ ყველას მიმართ უნდა იყოს ტოლერანტული. ადამიანის გაცნობისას პირველს ვამჩნევ. არ ვიცი, ძა არ დაგვიდები. საერთოდ ძალიან დიქნებას და მისტილებს რა დეტალზე არ. ამომრჩეველი ყველაზე ხშირად მეკითხება. რა გვეშველება რამე? ეს პოპულარული პასუხია ძალიან. პოლიტიკაში ყოფნის ყველაზე დადებითი მხარეა. აი, ჩემთვის ალბათ ის რომ ცნობადობის მაღალი და რომ პრინციპში დადებითად ყველას უხარია როკლა. ბავშვებისგან შეგვიძლია ვისწავლოთ. ბავშვებისგან ბევრი რამ შეგიძლია ისწავლოს საერთოდ ადამიანს და საერთოდ სწავლა ყველასგან შეიძლება. ბავშვებისგან კულტსფელობა ალბათ ეს უშუალობა კარგია. რჩევა რომელსაც გუნდის წევრებისგან ყველაზე ხშირად ვისმენ. აი, ძმა მაინც ეს მაინც ბევრ რჩევას არ ნაძლებენ ხოლმე. ეს არ უნდა თქვენც უფრო ის ყველაფერი მეტყარა ასე რომ აი ასე მოიქცე ისე ნაკლებად. პირველი ასოციაცია რაც ჩვენი პარტიის სახელის ხსენებაზე უჩნდებათ. არ ვიცი ალბათ რა ვიცი ძველი პარტია დისიდენტების ინტელექტუალების პარტიასაც გვეძახია ზოგი 3%-იანს გვეძახის კიდე და დაბალი რეიტინგს. ზარაკეთილ მოსურნე. იდეალური პოლიტიკოსი უნდა იყოს. არ არსებობს იდეალური პოლიტიკა. იდეალური ადამიანს არ არსებობს. პოლიტიკოსი უნდა იყოს პოლიტიკოსი. შეძლებს დაგვარად კარგი. ბოლო SMS-ი მობილურ ტელეფონში. ხარ საერთოდ ხაზზე? Ну, ძირითადად ეს არის ხოლმე რაღაც რომელიმე ჟურნალისტ რომ და რაღაც ინტერვიუ ამის თაობაზე პრეზიდენტი რომ აკავინებს. ჩემი აზრით ჟურნალისტები დღეს. ჟურნალისტები დღესაც ყველაც და გუშინაც იყვნენ არიან და იქნებიან ალბათ პოლიტიკის განუყრელი ნაწილი და საერთოდ ჩვენი ცხოვრებისა და მათემ ურთიერთობა მნიშვნელოვანია. პოლიტიკაში თუ ხარ. დემოკრატია დღეს. დემოკრატიაც ასევე მნიშვნელოვანია და ალბათ საქართველოს ქვეყანაა, სადა რომელიც მხოლოდ დემოკრატიის პირობებში შეიძლება ჩამოყალიბდეს ნორმალურ და ძლიერ სახელმწიფოდ. ჩემი აზრით დღეს თბილისი არის. თბილისი დღეს არის ძველი კულტურისა და ისტორიული ტრადიციების მქონე ურბანული ჯოჯოხეთი. ბოლო წლების მანძილზე ამომრჩეველი შეიცვალა. დადებითისკენ. ნებისმიერ პოლიტიკოს წარმატებისთვის სჭირდება? Ну, ნიჭი პირველ რიგში ალბათ. პოლიტიკოსის კარიერაში ოჯახს აქვს? სერიოზული მნიშვნელობა აქვს, გინამდვილად. ქართულ ქალებს ყველაზე მეტად სჭირდებათ? ვიცი, ქალებს, ვიცი, ქართულ რო თქვა. ალბათ ქართულ ქალებს. ალბათ, რა ვიცი, მეტი თანასწორობა, რაღაცეთ. სოფლიო მეტი კალი პოლიტიკაში ჩვილია ზე სლოგანიც გვაქვს. სოფლიო 50 წლის შემდეგ იქნება. მე ვფიქრობ რომ მაინც იქნება უფრო უკეთესი ვიდრე ახლა. თანამედროვე სოფლიოში დღეს დეფიციტია. არ ვიცი, ამას საერთოდ დაპარაკობენ რაღაც ასეთი ჰუმანურობის და უშუალო ურთიერთობების დეფიციტზე, უფრო იმიტომ რომ რაღაც ტექნოლოგიებია წინ წასული კიდე ტერორიზმი და რა ვიცი, მაგრამ ეს ურთიერთობების მომენტი ალბათ უფრო მეტი. თბილისი მეგაპოლისი თუ მყუდრო ქალაქი? ორჯერ თბილისის საქართველოს კოლაბაზე სერიოზული მეგაპოლისია. ისედაც ახლა მყუდრო ქალაქს ვერ დაარქვია ნამდვილად. 2007 წლის 7 ნოემბერს. ო 2007 წლის 7 ნოემბერს მომზდებდნენ უკან და ჩვენ ხან რეზინის წრეები და ხან ნიჩმები და დაბრუნდით ჩვენც ასე. ძალიან ძიმე დღე იყო. კი, ნამდვილად. პირველი ორიანი სკოლაში. ეგ არ მახსოვს, მაგრამ ეს ბევრი ორიანი არ მყავდა ისე. კინოს გმირი, რომელსაც სიამონებით განვასახიერებდი. აი ძროელიმე სუპერ გმირს ალბათ რა ვიცი ბეტმენის ტიპის ბავშვობაში ეგეთები მეყვარდა. თავს დაცულად გრძნობ როდესაც? აი ვიცი არ გრძნობ თავს დაუცველად საერთოდ მაიზერაც. თუ გადავწყვეტი ტატუს დავიხატავდი. აი ვიცი არ ამგონია რა ჩვენთვის მაინც ჩემი თავისთვის ეს უფრო რაღაც კრიმინალურ ამბებთან უფრო ასოცირდებოდა სულ ის მაგონდება ახლა ნიზაბუძო მასრათიო და რაღაც ეგეთ ტატუები. წიგნი რომელიც ბოლოს წავიკითხიან მკითხულობ. ციგნი რომელიც ბოლოს წავიკითხე თავისები, кайხანი არც ზეგი ვერ მოიცალე ციგნისთვის. ალბათ ეს იყო გოგი გვახარიას ეს ცემლიანი სათავე. ხო. ჩემი ფობია არ მაქვს როგორც ასეთი, ალბათ. ყველაზე მნიშვნელოვანი გამოგონება კაცობრიობის ისტორიაში თქვენი აზრით. თუმცა სათქველია. ბორბალი. ალბათ. საკუთარ თავში შევცვლიდი. საკუთარ თავში შევცვლიდი ალბათ, ცოტა მეტი პასუხისგებლობა რომ გქონდეს, იმიტომ რომ ზოგჯერ მართლა არის ვაკრომე ეგ მომენტი რომ რაღაცას აი პირდები რაღაცას ვწtildeო გავაკეთო და მე ნუ აი და მაინც არ ვაქცევ ყურადღებას და მე ვნანობ ადამიანებთან ურთიერთობაში და რაღაცებში.
ყველაზე კარგი რაც გუშინ მოხდა დადებით თუ გახსენდებათ რამე გუშინ აი ცა უნჩერტა შეხვედრა მქონდა ცირთადად და ნუ იყო დადებითი მომენტები სამწუხაროდ მომენტი როდესაც პოლიტიკაში მოსვლა გადავწყვიტე აი ცა ალბათ 90 ინვის ბოლოს იყო უფრო ესა ცა კადმეტორ მომინდა რომ უფრო სხვა ასეთ ტიპის მონაწილეობა მიიღო მომენტი როდესაც პოლიტიკაში მოსვლა ვინანე თუ იყო ესე ჯერ არ ყოფილა უცნაური ჩვევა რომელიც მაქვს არ მაქვს უცნაური ჩვევა საერთოდ მაინც და მაინც ფული ეს არის ო ფული არის ხელის ჭუჭყია თუ ვერ ვიტყვი ეს არის კარგი საშუალება იმისთვის რომ იწყო ადამიანმა და შენ მიზნეს მიაღწიო ბავშვობაში ვიყავი როგორი გახსენდებათ საკუთარი თავი ბავშვობაში ვიყავი უფრო რეფლექტორი თუ შეიძლება ითქვას და უფრო ემოციური და უფრო შვიდი ვარ ბოლო კითხვა ალბათ მას შემდეგ რაც პირადი ცხოვრების ამსახველი მასალები გავრცელდა ეს მასალები არ უნდა ვრცელდებოდეს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის ეს არ მოხდეს ძალიან დიდი მადლობა 8 წუთში 52 შეკითხვას მოვასწარით რომ პასუხი გაგვეცა დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი მაგრამ ეს ყველაფერი არ არის მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება ნახოთ ესეთი სახლური ოჯახური პორტრეტი და ნახოთ სიუჟეტი დარჩი ჩვენთან ერთად არ გადართოთ სახლი არის სავსე ავეჯით რომელიც არის რამდენი წლის წინანდელია იმიტომ რომ ძალიან იმპოზანტურად გამოიყურება ძველი პრინციპი საკმაოდ ზოგი წინასაუკუნის არის ზოგი წინის იმის წინასაუკუნისაც ვახეს ჩემი მეული სახლია და ასეთი ისინი იყო და არის ეს მოგწონს ახლა ჩვენ პრინციპში ეს ძველი ანტიკვარული ძველ სახლს არ აღწევა თანამედროვე მგონია კე მეუღლე ხათუნა როგორც თვითონ მოსხოვემ ჩემი პირველი ნახევარიო კი ჩემი ქალიშვილი ანასტასია გიორგი ჩემიშვილი და ჩვენი რძალი მარიამ მე მეჩინა რომ ლიტერატურას რაც მას კარგად ეხერხება წერს არის ჩაოლებული ზღაპარიაც და წერილი ანასტასიას და გიორგის თავგადასავალი რაღაცა აი გზას გაყოლა და მეჩინა მაგრამ არა. სადაც ხალხი არ მოსულ თქვას უმეთ პოლიტიკაზე რომ დაიცხობა ხომ ლაპარაკს, ეგრევე ბლოკავ, იმიტომ რომ სახში იმდენი ლაპარაკი მესი სამაზე რომ იქ უკვე აღარ უნდა ხომ მოსავლა. ბავშვობაში რა გესმოდა ყველაზე ხშირად? ეს ცდილდება ბავშვობიდან. მამა ტელევიზორში არის ხშირად, ეხა ბავშვობიდან ამას უყურებენ, ეს მათთვის არის ჯოლებრივი აბლავი, ხო? ხოდა რა ვიღაცა რომ გამოჩნდებოდა რაღაცა აი განსაკუთრებით გიორგის უყარდა ხოლმე ეს კარგი კაცია თუ ცუდი იგი ხო რა ეგ რა უნდა თქო რა და მეუბნებოდი რომ ეს საერთოდ ასე კითხვას დავსვამ რა როლები ჰქონდათ ხოლმე განაწილებული ერთი მკაცრი იყო მეორე პირიქით დედაჩემი იყო მკაცრი ყოველთვის და მამაჩემი პირიქით რომელიც ცენ იყო ეს ოჯახში ლიბერალი ვარ ძალიან არა ვარ თუ პოლიტიკაში დედაჩემი უფრო ბავშვობაში იყო მკაცრი ვიდრე ახლა როცა პატარები ვიყავით მაშინ უფრო მკაცრი იყო მაგრამ ეს რომელიმე მკაცრი ახლა მაგას ამბობთ. აი არაჩეულებრივი ძალი ყავს ჩვენ და რაღაცა მადლობელი ვარ რომ არ მოისურვეს ასე ცალკე გასვლა და ჯენჯერობით ყოველ შემთხვევაში ჩვენთან არიან და კარგია მე მიყვარს დიდი ოჯახი იყო ჩვენი ყოველთვის და ეხლაც მე 22-ის. მე 24-ის. თვითონ საკმაოდ თუგვიან და უკორცინით მე და ხათუნა ეს მე ვიყავი 32 წლის და 50 მგონი არა დაახლოებით ასე. ხო. ანუ ვია როგორ ეხა. ნუ რა ვიცი ეს ინდივიდუალურია. რა ხარებს, რა უხარია ყველაზე მეტად? სიმშვიდე. სიმშვიდე არის როცა დაღლილი მომახვალმე სამსახურიდან, შვიდად და კარგად თვოე, ყოველთვის ეგ ახარებს და მე მგონი ბევრი არ შეძლება ხოლმე ის დიდად. განსაკუთრებით. წარმატებები აი. პრეტენზიული არ ვარ დიდად. პრეტენზიული არ არის ნამდვილად.